ძვირფასო მეგობრებო, ხოთ მიესალმა ჩვენი გადაცემის სტუმარი ლადო აფხაზავა. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა. გამარჯობა და ერთი რაღაც უნდა მე უნდა დავიწყო. შე უნდა დაიწყო. ჩემმა გურულმა მეზობელმა ასე მითხრა. რომ უთხარი ვანოსო რამ ხელა თავი ქონია მართლაო და ახლა ნამეტარი დაბალანსებული გაქვს. ტანიც გაგზდია და შეჯვრას დამეკერე. ძალიან დიდი უღრმესი მადლობა აი ამანა ჩოვლები კომპლიმენტის. ანუ დაბალანსდა ეს. ანუ თავი აღარ გაგდიდი. ანუ სწორად სწორი გადაწყვეტილება მივიღე რომ წონაში მომემატებინა შენი და თქვა. აი გასტოხით კარგად გაქვთ მოჭერილი. ხო, გასტოხი კი. აბა რატო დამიბარეთ ამ ხელა გზაზე? რა ვიცი, ხო, ზამბევრი სასაუბრო გვაქვს და მინდა მადლობა გადაგიხადოთ გურიას გურიიდან პირდაპირ წამოხვედი ახლა. კი. იცი რა უნდა კითხო, ახლა პირველი რაც უნდა დავიწყო თემა, ეს არის რუსული კანონის გამო რო თავს დაგისხდნენ. ძალიან დამსახურებულ პედაგოგს. ხო, ისეთ მდგომარეობაში იყვნენ ვანო, ისეთ მდგომარეობაში იყვნენ რუსული კანონისთვის დამესხენ თავს თუ რატომ დამესხენ? არიცი. ერთადერთი რაც იცოდნენ ის იყო რომ საბარგულში ქონდათ ეს ხის ბიტები. ხო, ეს იცოდენ ძალიან თამამად ახადენ. ხო და მანდ ირმა გორდულაძის ის კომენტარი ვნახე რომ შენ რო თავსო დაგესხნე. კი არ რაღაცა შენ პირიქით კი არ იქით კი არ დაუპირისპირდი ეს ჯოხები გამოართვი. და ადექი და ისევ საბარგულში ჩაულაგე, ხო? ხო, ანუ მინდა გიხრათ. ხო, რატო გავაკეთე და ცოტა გულუბყვილო ადამიანი ვარ. ხანდახან ჩემ ძალიან ისე გამჭირვალე თუ ლაპარაკობ, თქვათ, რაც შემემთხვევა და შემდეგ არ ველოდები იმას, რომ ეს შეიძლება სხვამ ცუდად გამოიყენოს. ხო. რატომღაც ეს რო დამესხენ თავს, პირიქით შემეცოდა, რომ ეს ადამიანები გულში ფიქრობ, შეიძლება მოისყიდნენ, შეიძლება არ მოისყიდნენ, როგორ ჩამისაფრთენ თუ შემთხვევით შემხვდნენ. მოკლედ არაფერი არ ვიცი, უბრალოდ ვიცი ის, რომ მაგინებდნენ. ხო. და იმასაც ვფიქრობ, კაცო, მეც რომ დავარტყა ახლა, ამათ კი არა, მე დამიჯერე. ამიტომ ძალიან ისე მობიერად მოვიქეცი და ირმამ კარგად შემიკურთხა, ასე ვთქვათ, გურულად შემიკურთხა, მაგას არ ვიცოდი რას უზამდიო, მაგრამ მე რატომღაც ეს ბიტები წავართვი, ცოტა დაუჯერებელი კინოს სურათს გავს, ჩემსკენ გამოქნეული ეს ხის ბიტები წავართვი, ყველა ავკრიფელ ამაზე და საბარგული ღია იყო და ამ საბარგულში კი არ შევაგდე, დაუწყო, ჩაულაგე ლამაზე და მე დავახვიე. იმაზე კი არ მიფიქრია, ასე მოგიხდება. იმაზე კი არ მიფიქრია, რომ ამას ღილაკს მიაჭერენ, აი ხდება საბარგული და მე სამივემ გამომეკიდებოდა. მოკლედ ეგრე მოხდა, ეგრე მოხდა სამწუხაროდ. ხო და აი გულუბყვილო ადამიანი ვარ, აი მაგალითად 17 წლის ვიყავი, როდესაც ბათუმში ერთ-ერთ უნივერსიტეტში ჩავაბარე და კურსელებს რო გავიცანი, კურსელები მეუბნებიან, ერთი კვირის მერე მეუბნებიან, ლადო, ხვალეო ტაქსი უნდა გადავაგდოთ. დედა ფიქრობ ახლა, აი ტაქსი საიდან უნდა გადავაგდოთ? ერევალზე უნდა ავიდეთ და კვალში გადავაგდოთ თუ არხში გადავაგდოთ? ფიქრობ ახლა პირდაპირ მნიშვნელობით გავიქცე. მოკლედ სამ დათვაში ვაგდებთ ტაქსი. უკვე ვართ უკვე ტაქსში. ხო. ავდექით, ახლა ითვლიან 1, 2 და 3. გაიქცა ბჯო ყველა, ზოგი იქეთ მიდის, ზოგი იქეთ მიდის და მე დავრჩი ტაქსში. რა შოვი, ვიძიაო, ტაქსისტმა მითხრა, რა ვიც, ვიძია, უნდა გადაგვეგდეთ მეთქი და რამე უნდა გადაგვეგდეთ. გადაგაგდებ ახლა მე შენ 30 მანეთს მომეც. რა თქონდა, წარმოგებული 2 თვის ფული ხომ? ი ყველა მე დავრჩი გადაგდებული. ისევ ჭირს ახლა ამ ბიტების ამბავს. ჩულაგე, ჩულწელ ამაზე მერე დავახურე საბარგული და უთხარი, ჰე, მიდი გამომეკიდეო და კი გამომეკიდენ მე. ისევ ახადეს გამოგეკიდე. აი სამწუხაროდ ასე იყო. ხო. იცი რა უნდა კითხო, ესეთი ძალიან საინტერესო კითხვა მაქვს. როგორ უყურებენ გურიაში მასონების თემას? ო. ანუ ძიმეთ არის, ანუ იქაც ესე ანუ არა, მასონების თემას პარლამენტში რო უყურებენ, იმას ხო უყურება თორემ. გურიაში ახლა გურული ბავშვებთან მაქვს ურთიერთობა და გურული ბავშვები ამაზე იცინი.
იცინი რა დასინიან ხო მეორე დღეს სკოლაში ხوار შეიძლება ახლა პოლიტიკაზე და მithumetes პარლამენტარი რო გააკეთე თელი სკოლა ამაზე ლაპარაკობენ მოვიდა მასონი მოვიდა მასონი მასონი ჩამოდის მასონი ადის და ასე წავედით მასონები გარეთ თელი სკოლა ღადაობდა და ეს პარლამენტარები ნამეთ არის სერიოზულად უყურებენ ამ მასონის თემას და შეიძლება უნდა გითხრა ბავშვები ხშირად გატყუებენ ხოლმე თუ არა ბავშვები სხვათაშორის გურული ბავშვები ძალიან მაგარი ბავშვები არის და ძალიან მაგარი ახალი თაობაა აი ტყუილიც არ შეუძლიათ ბავშვებს ნახე როგორ მატყუებენ თან სიმართლეს მეუბნებიან აი ერთ-ერთი მოსწავლე მყავდა ირაკლი ბარამიძე რომელიც ძალიან ჩქარა ლაპარაკობდა და მეუბნება ის მესამე გაკვეთილია და მეუბნება რომ გეხვერწები მაგ ლადომასწებელო სახში უნდა გამიშვა რატო უნდა გაგიშვა იმან დედა შენს უნდა დაურეკო მე არ ვარ ისეთი პირი სკოლაში რომ ბავშვი გავანთავისუფლო მაგრამ მე ხომ უნდა უთხრა სკოლის დირექტორს სასწავლო ნაწილს რომ გაგიშვა და კი ყველაფერს გეტყვიო მასწავლებელო საკალანდღური ყავსო და ბებიეო არანებებს ამხორს თავს ყოველ ნახევარ საათში საჭმელი მიაქვა ამას წინათო კინაღამ შეგვიჭამაო არა აძალებს საჭმელსო ქეტოსო იმასო ყველაფერსო აურევს ერთმანეთში მიუტანსო უსხამსო აი ხორი გაგიჟებაზეო საჭმელი რომ მიაქვსო 1000ჯერ კინაღამ დაგვიკმინე და მარტოა ბებიე სახშიო ხო და შეგვიჭამს ამ იმას ღორი შეგვიჭამს ბებიასო და გეხვეწები გამიშვა მაგრამ არც ბებიე მყავს და არც ღორი მყავს მაგრამ უნდა გამიშვა აი სიმართლე მითხრა პირდაპირ ბოლო ანუ ხარა არც ღორი მყავს არც ბებიე არ მყავს სახში მაგრამ გამიშვა აი ხარა რო თქვენ ვეღარ გებიდე რა ამერია ტვინი აი ზამი ხარა ვაძალე აი ხარა მე ვეტყვი დირექტორს სანამ დირექტორს ვეტყოდი გაუშვი სკოლი მირეკავს დედამისი რა ისო გამოუშვით ლადომასაღელო რა ვიცი მე უთხარი ასე დედამთილი ყოლია სახში და ღორი რა ის დედამთილი ყავს 10 წლის წინ მოგდავთ და ჩემი დედა თქვენი დედა ხომ სამყავს დედა ღორი ხომ ყავს რა ის ღორი ყავს ღორეც არ მაქვს ისე იგი მეორე დღეს ვეუბნები ირაკლი რა რანაირად მომატყუე არა არ მომიტყუებიაო რაფერ არ მომატყუე მეთქი და ხომ გითხარი არც ღორი მყავს არც ბებიე ბოლოში მართლა მოგვატყა აი ამნაირი ბავშვებია ვერ და დაზდებ რაც რომ იტყუებიან აი მართლები არიან ექსპერიმენტებს ეგეც არის როგორც საინტერესოს რა ჩაგიტარებია თვითონ სკოლაში აი ხო ექსპერიმენტები აი რაც ქვეყანაში ხდება საერთოდ მინდა გითხრათ რომ სკოლა არის პატარა სახელმწიფო. კი. რაც სკოლაში, რაც სახელმწიფოში ხდება, აუცილებლად იგივე მოხდება სკოლაში. აი მაგალითად, ძალადობაა ქვეყანაში, ძალადობაა სკოლაში და ბულიგია სკოლაში. არეულია ქვეყანა, არეულია სკოლაც. აგიდან გამომდინარე, აი ერთ-ერთი გაკვეთილი ქონდა პოსტსიმართლე. რა არის პოსტსიმართლე? რა არის პოსტსიმართლე? პოსტსიმართლე არის, როდესაც ადამიანი გეუბნება, რომ მეტად მნიშვნელოვანია, მაგალითად, ევროინტეგრაცია ჩვენი ქვეყნის, რომელიც მოიტანს სტაბილურობას, ჯანდაცვის სფეროში, განათლების სფეროში, ინფრასტრუქტურა გაკეთდება, ნუ ყველაფერი დაალაგდება, აღარ იქნება ქაოსი, მაგრამ მეორე ყვირის всё ტრადიციებს დავკარგავთ. ხო. ხალხნო ევროპაში არ შევიდეთ თორა დავიღუპებით. აი ამის ჯერავს. ანუ ექსპერიმენტი როგორი ფორმით ჩაატარა? ანუ ვინც უფრო ემოციურად გადმოსცემს და ვინც რაღაც ქართველურ ძარღვებში და სულში ჩავა და თან ქსიამოვნებს, იცი ახლა მე ქსიამოვნებს, ვიღაცა რომ გეტყვის რომ მე დედა ვიღუპებით საქართველოს ჩვენ ასეთი ვართ. მეც ვარ კაცო, მეც ვარ პატრიოტი, მეც მინდა ხო საქართველოს კარგად იყო და გულზე მხდება, მაგრამ მე ვხდები კაცო, აი ვაი პატრიოტიზმი. არავინ არ გვართვებს ამ იმას, ხო? ამ ტრადიციებს, ამ ყველაფერს და აი სკოლაში გავაკეთე ასეთი ექსპერიმენტი. ჩამოვედი, სამი ბავშვი დავიხმარე და სამ ბავშვმა დაიწყო ერთ-ერთი მასწავლის ხება. თქვა პირობითად, ნანა მასწავლებას გაუმარჯოს. და გონია რომ ძალიან ბევრი ხალხი მოიყრის თავს, რადგანაც ნანა მასწავლებას ვაქებდი. ბავშვები გარეთ გავიდა კოლეგების სამასწავლებელში და დარჩა აი სამი ბავშვი. არავინ არ მოგვისმინა.
მეორე დღეს უკვე გამოდიან ლადომასწავლებელმა ეს რა გაგვიკეთა. ეს როგორ შეიძლება ლადომასთან, ნუ ლანძღავენ ახლა ბავშვები, პროტესტ გამოთქვი. მთელი სკოლა იქ იყო დამლაგებლიანა, დარაჯიანა. გაიმსო. ვინც ცეცხლფარეში ყველა მოვიდა, ვაჭრებით შემოვიდნენ სკოლაში. ანუ ესა პოსტსიმართლით იმართება ქვეყანა. ანუ ერთი გეუბნება რომ ნორმალურად რომ თუ ქაოსი ახლა ქვეყანაში ვალაგებთ, უნდა დავალაგოთ ქვეყანა. და მეორე გიყურის არა, კაცო, ეირევა ვარესა. ხო და ამ ქაოსში იგი ფულს აკეთებს? ხელისუფლება ამ ქაოსში ფულს აკეთებს და შენ აგერ ამის ყირს უჯერებ და ვიდრე ნორმალური ადამიანის ყირს. აქედან გამომდინარე, სწორედ ესაა პოსტსიმართლე. იცი, ერთი ძალიან ყველაზე საინტერესო თემა ეს არის შენ სოფლიო მასწავლებლების ათეულში შეხვედი. ანუ ხო ეს გაქვს და ეს ყველაფერი ოდი ეს ღონისძიება თვითონ ვიციო ჩატარდა დუბაიში, ხო? აი დაჯილდოების დუბაიში, მე მგონი დაასაჩუქრეს პირველ ადგილზე გასული მილიონით. ხო, 10 მასწავლებელი ვიყავით დასახელებული და ვინც გამარჯვებდა 1 მილიონი დოლარი ეკუთვნოდა და ნუ ეხლა შეიძლება დუბაიში მოგიწიათ შასვლა. კი, პირდაპირ ლანჩხუთიდან სოფელი ნიგზიანიდან მომიწია პირდაპირ დუბაიში, სადაც ჩვენთან ერთად ერთი კვირის განმავლობაში ჰიუ ჯეკმანი იყო, სხვადასხვა ჰოლივუდის ვარსკვლავები ჩვენთან ერთად დადიოდნენ, იყვნენ სხვათა შორის კოკაკოლა ყარებია და სცენაზე როდესაც ვიყავით, ორი კოკაკოლა იყო და ერთი კოკაკოლა ზოგმა ისა იყო, ზოგმა ეს, ზოგმა მე და ჰიუ ჯეკმანმა კოკაკოლას წავა. ორი შემოგვიწია, ძალიან ბედნიერი ვიყავით და სულ უჭახუნებით ერთმანეთს ჰიუ ჯეკმანთან. X-Men-მა და შენ უჭახუნებით ისე. და აი დუბაიში ჩავედი და თავიდან ანუ ფული ქონდა აქეთ დასასვლელი. ფული ახლა სხვათა შორის საერთოდ 2017 წელს რომ მე მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს ფლობელი გახვდი, მე მქონდა 55 ლარი ხელფას. 55 ლარი. ეს 55 ლარი უნდა წაგეღო დუბაიში დაგეხარო. სამქონდა ის 55 ლარიც არ მქონდა, ხო? აი მაგალითად დუბაიში მივდივართ, მეგობარია ჩემი დაჩი ნანობაშვილი, მათემატიკის მასწავლებელია, საოცარი მასწავლებელი და თბილად უთხარი დაჩი, მე უთხარი რაღაცა ფული მასესხერო, ქურთუკი მაინც ვიყიდო მეთქი. ბიჭო, შემიყვანა ხა დელისთან, მეტრო დელისთან მაღაზია იყო, შევედით, მომეწონა ქურთუკი, მაგრამ 150 ლარი, 200 ლარი და დაჩის მეუნე ბოდიში დაჩი, მე უთხარი 150 ლარიანი ქურთუკი რო ვიყიდო, მე უთხარი სამი თვეც უდა თვიქნები, მე უთხარი არ მივარდი კაცად, მე უთხარი. ანუ ჩემთვის 150 ლარი რამხელა თანხა იყო. აქეთ მომდის ქვითარი, ხო, გადაიხადოთ ელექტროენერგიის საფასური და აქეთ ქურთუკი არ მაქვს. მოკლედ დაჩი მას ესხა ფული, მაგრამ მე უთხარი ამხელა ძვირიანს ვერ ვიყიდი, მაშინ უნდა მეორადებში შევიდეთ. შევედით მეორადებში, ქურთუკები არის გადასარევი, ერთი შავი ქურთუკი მომეწონა, ჩავიც, კარგად მაქვს რა, ახალი გამოიყურება. ნუ კარგად ვარ. რაღაც 35 ლარი. მოგა 3 ლარი დაგვიდი, 32 ლარი ვიყიდი. კაია, კაია. 32 ლარიანი ქურთუკი მაცვია და ჩემ და ჭირად, ბიჭო, აი ქურთუკი აღმოჩნდა, ალბათ რაღაცა ბრენდი იყო, რომელიცაც რაღაცა შეამჩნიეს ხალხმა და ჩააბარეს. დუბაიში რა როგორც კი ჩავიცვი და სურათები გავრცელდა, 3500 ევროიანი ქურთუკი აცვია ლადო აფხაზავა, თვითონ ვიყურებ მარ ბიჭო, ევრო წერი ახალეთო 3000 ლარი წერი, ვერც დავინახე. თელი საქართველოდან ყირის, რომ 3500 ევროიანი კოსტის რა ქვია, ქურთუკი აცვია და ამ დროს მე ვიცი რომ 32 ლარი მიერაცი სიცრით ნასესხები ფული. რა ვარია ახლა ამის წაკითხვა? აქეთ ინტერნეტში მომდის, გთხოვთ გადაიხადოთ ელექტროენერგიის საფასური. 15 ლარი არ მქონდა რომ გადამეხადა. ი 15 ლარი რომ გადმომეხადა, თბილისში ვეღარ ჩამოვიდოდი. მოკლედ ისე წავიდა საქმე, რომ ჯანდაბას მე ვიფიქრე. ვეგონო აი გაჭირვებული ბაღანაი, ვეგონო მილიონერი ამ ხალხს მე უთხარი. ხო არ ვიტყვი ახლა, მეორადებში ვიყი. კაც იმაში ვარ. დროს რომ გაუსრო, ქალაქმა იქ ვარ და ახლა რა ვიტყვი იმას რომ 32 ლარიანი მეორადების ქურთუკი მაცვია. იყვნენ რაც უნდა იგი დაწერონ ვიფიქრე. ხო.
ამასობაში ჩამევედი მე ლანჩხუთში და წავედი სახლში და უკვე შენ შუქი გადაჭრილია. მიყიდე რაც კაპიკიანი სანთელი. რა ვავიტყვი, ჯო მსოფლიოს ხალხს გონია მილიონი დოლარი მაქვს უკვე, ხო და 15 ლარი არ მაქვს გადახდილი. რა ვავიტყვი სანთლის შუქზე ვიძინე. რა ვავანთებ, სახლში არ ვარ. მეზობლები მოდიან, ლადო, საიყავი, ხო ხალხი შუქი არ იყო ანთებული. მე უთხარ დილისკენ მოვედი რომ გათენდა და რა თვითონა შუქი რომ ამენთო მე. მაგრამ ის არის, ახლა იქ რადგან დუბაიში ჩახვედი, ხო ბევრი ქვეყნის მასწავლებლები იყო. ხო, ბევრი მასწავლებლები იყო და ვიშო გაგიჟდა ერთი ინდოელი, ხალხი შენთან უნდა ვიცეკო. დედა ვიფიქრე რა ვიცეკო, რანაირად ვიცეკო, აი სარი აქვს შემოდობილი. ხო. წელი უჩანს. ხო და პირველად ნახე ახლა ცოცხლად ეს სარში შემკობილი ქალბატონი არაჩვეულებრივი სამკაულები რაღაც ხელები მოხატული. მოკლედ ვეღარ დავფიქრდი და ასე რომ ცეკვავა და აი ეს ქალი მოვატრიალე იმ ხრიდან სადაც სარია გადაგდებული. აი სარი მოძრა და ერთი კიდევ ატრიალე და ხელხოთ შიშველია ქალი. ფოხანი აცია. სარი მოძრა ტრუსი. პატარა ჩიპკორტი აცია მოკლედ. დეკოლტე ხომა ასე. იმა ჩიპკორტე. ბიჭო დამჩა აი შიშველი ქალი ახლა აგერ აი ისე იგი აი სარი რომ მოვიხე. ისე შემოადევი რაღაცნაირად, ხო? იქალი მთელი დღე ისე იყო იმ საღამოს, მაგრამ მე რე სასტუმროში მომაკითხ. გამხსენის რანაირად შემოჭე. რანაირად ვინმე ინდოელი რომ შემოწეს მომეჭრება თავიო. სარი მიკეთე არ ვიცი საიდან რა. როგორ განასკვეს ძალიან სტაფად ისე შემოსე რომ ვეღარ გახსნა ვერავი. თანაც ვარ ატლანტისი, სადაც ძალიან ძვირადღირებული სასტუმრო, აი ყველა ეხმარებოდა ამხაზე ვერ გახსნა. ჩქარი გული. მაგრამ მეორე ამბავია რომ ამერიკაშიც ვიყავი ვიზიტი, ხო ჩასული ახლა, ნუ იქ მგონი ძალიან საინტერესო შეხვედრებიც ხო. ხო, ამერიკაში ძალიან კარგ ადამიანებთან ვიყავით, ამერიკის საელჩოს ეგიდით წავედით. მოკლედ ჩვენ მოგვიწია სენატორებთან შეხვედრა. და ერთ-ერთმა სენატორმა სახშიო მიგიპატიჟა. სახში მიგიპატიჟა და ბარბიკიუ შეგვიწვეს, მაგრამ ბიჭო ბარბიკიუ კი შემიწვენ, მაგრამ ამ ბარბიკიუსთან აი ნახევარი გაყოფილი ატამი რატო იყო ვერ მიხვდი. ნუ რატამი რა? ანუ ხილთან ერთად შეგვიწვენ ბარბიკიუ. ანუ ატამით შეგიწვეს. ატამიც იყო და ამ ატამს მოსილდა ეს კანი, ხელს რომ მოკიდებ, მიირბის აი ატამი იქე. მორფი სახე ვერ დავიჭირე აი ატამი დარბის თევზზე და რას დავიჭერთ ვეუბნები რომ სად დავჭდეთ აგერ დივანზე რა დივანზე ვეუბნები და ჩვენო იგი მაგიდა არ გვაქვს აბა ხო და აი ახლა ბავშვობაში ვიცოდით ასე მუხზდები ამ აი ატამი და ბარბიკი ყვა მუხს ბიჭო შემწვარი ატამი ახლა დამაინტერესა რანაირად მოგიდებ ხეს გასრიალდება იქ და გავჩერდები ცოტა ხანში აი ხოლმე აი ხოლმე არ ეკანება აი ატამი დარბის ბიჭო ახლა იქე ჩემს ეზო იყო ერთი აფხაზა და იმას ვეუბნები ბიჭო აი ატამი ჩემს საწამლებ დაფერჭამი აი ატამი მე თქვა მიჭამია ლადო ატამი გადააგდო საგადავაგდო წინა სენატორია და აი ატამი დაასრიალებს აი იქე არჩანგალია არტკოზია ავედი ვითომ რაღაცის დამატება მინდა და აი ატამი მე გადავაგდე. ესე ლამის ფეხი ფეხი ჩავედი სანაგვეურდაში ოღონდ ეს ატამი მომეწონებ. სალფეტი გადავაფარე სხვა შემწვარ ატმებს კიდე. ხო და მოკლედ ასე დაგტანჯა ამ ატამა. ხო. ახლა უნდა კითხო, ეს უკრაინული ნაციონალური მაისურია, ხო ეს თუ არა? ხო, ხო. კი, რატომღაც პირველად ეს ვიშივანკები ჩავიცვი რაღაც ხო ხარდაჭერის მიზნით მაგრამ მე ვიცი რომ შენ რაღაც ომი რო დაიწყო უკრაინაში მაშინ შენ მოუწოდე მასწავლებლებს რომ თანხა შეგეგროებინათ უკრაინისთვის სადღაც 700000 შეეგროვა მოწოდება არ გამომივიდა მაგრამ რა თქმა უნდა ეხლა ეს არის
კრეატივის ინოვაციური რაღაცები არის, რომელიც ადამიანმა და მითუმეტეს მასწავლებელმა წინასწარ უნდა განსაზღვრო. აი, მაგალითად, მე მაქვს გლობალის დამადასტურებელი მონეტა, რომლის აღება, ვთქვათ, ძალიან მსოფლიოს მასწავლებლებს, აი, ბევრს უნდა, რომ ეს მონეტა კონდეს და იყოს განათლების ელჩი მსოფლიოში. და ეს მონეტა არის ამის დამადასტურებელი, რომელიც ოქროსაა, ძალიან მაგარი თავისი ყუთი აქვს და როცა ომი დაიწყო, ხედავდი, წყალი არ ქონდათ, როგორ თავშესაფრებში გაკვეთილებს როგორ ატარებდნენ მასწავლებლები თავშესაფარში და ეს სურათები ჩემთვის იყო ძალიან შთამაგონებელი და გადავწყვიტე, რომ გამეყიდა ეს მონეტა და ასევე გავყიდე დედაჩემის გარდაცვლილი დედის, აი რომ იმ დღეს გარდაიცვალა და წინა საათებში მოიძრო ბეჭედი და მითხრა, რომ ეს არის ჩემი ბეჭედი და ეს გაყიდე მაშინ თუ ძალიან მაგრად გაგიჭირდება. და იმ პერიოდში ყველაზე მეტი გასაჭირდა სწორედ ჩემთვის ეს იყო, რომ უკრაინა არ მინდოდა, რომ რუსეთს დაეპყრო. ხო. აქედან გამომდინარე, ეს ბეჭედი და ეს მონეტა გადავწყვიტე, რომ გამეყიდა და დავდე სოციალურ ქსელში და დავაწერე, რომ სხვა არაფერი არ მაქვს, რომ უკრაინას დავეხმარო. მე მყავს მსოფლიოს მასშტაბით ძალიან ბევრი ქვეყნიდან მასწავლებლები, რომელიც ჩემს სოციალურ ქსელში არის, მეგობრები არის. იმათთან ჩემი პოსტი წავიდა იმის ენაზე გადაითარგმნა და უცებ ხედავენ ამ გლობალის მონეტას, რომელმაც უფრო მეტად წააკითხა და რომ მიხვდნენ, რომ უკრაინისთვის ყიდდი. თელ რამდენიმე 29 ქვეყანაში კამპანია დაიწყო, რომ უკრაინისთვის მასწავლებლები აგროვებენ თანხას და ბავშვებისთვის, მოსწავლეებისთვის. ამ კამპანიის ბოლო აკორდი იყო, რომ $700,000 მეტი იყო, მაგრამ რატომღაც ხო 700,000 რაღაც კიდე, მაგრამ $700,000 ვამბობ. რა თქმა უნდა, ეს თანხა გადავრიცხეთ. ხო. ძალიან მაგარი იყო რა, ლანჩხუთში რო ზიხარ დივანზე და ხედავ, რომ შენ აგროვებული ფულით თავშესაფარში რო აძლევენ წყალს, კარტოფილი ჩააქვს მეტროში, საჭმელები, ძალიან მაგარი იყო. არ ვიცოდი მეტი რა, მე ვერ ვისვენებდი, აივანზე გავიდოდი ჰაერსმოს. მოკლედ ძალიან მაგარი იყო და მაგრამ ძალიან მაგარი აღარ დარჩა, იმიტომ რომ ეს გავრცელდა უცებ სოციალურ ქსელში, ხო, ტელევიზიებმა გააკეთა, სიუჟეტებ გააკეთა და ბიჭო, რატომღაც ახლა არავის მადლობის გადახდა არ მინდა, მაგრამ ბიჭო, მესმის უკნიდან ადამიანები, აი შეხეში, აი ამდალი, აი $700,000 კონდენ გადარიცხე. ბიჭო, ვიკითხე ხალხი, შემა როგორცა სიტყვის ოჩა ლადო რა, მაგრამ ლა მამალე ნა დები რა, ერ კაცი, ბიჭო, მე ვარ სახლში, აიფონი გადავრიცხეთ და მოვედით სახლში და ბიჭო, გამოაღე მაცი ვარ, კარა და გამოაღე ზეთ კარტოფი, ხაბერი არ მაქვს სახლში, დედა მართლა დებილი ვარ, ვიფიქრე, ახლა დებილი არ ბაღის უურიდრე შილება, მე უთხარ ბაღნებო, არ ვარ ჭკვიანი, მე უთხარ, არ ვარ ნორმალური, მე უთხარ და დღეს აი ერთ მეითფინეთ, მე უთხარ შენ უნდა დავწყო. ლადო, უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი გადაცემაში და ესეთი კარგი ეთერი გამოგვივიდა და უღრმესი მადლობა ამისთვის, წარმატებებს გისურვებ. გაიხარეთ, დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა, ლადო აფხაზავა იყო ჩვენი ასერი თუ არის, მადლობა. დიდი მადლობა.